მაშასე ქართულმა დელეგაციამ პოლონეთში ვიზიტი უკაცრავად პარლამენტის თავმჯდომარემ ტაილანდის ამ წუთებში მამკახლედიანის ბრიფინგი მიმდინარეობს ქალაქის საკრებულოს თემას პირდაპირ ეთერში. იმიტომ რომ მთელი რიგი იურიდიული დარღვევების მოხდა საკრებულოს თომის შეკრება და გადაწყვეტილების მიღება. ეს გადაწყვეტილება უახლოეს პერიოდში, როგორც კი შესაძლებლობა იქნება ამისა და გვექნება დადგენილებები ხელმოწერილი, გასაჩივდება თბილისის საქალაქო სასამართლოში და ჩვენ ველოდებით სასამართლოს ობიექტურ გადაწყვეტილებას. ასევე მინდა დავძინო, მიუხედავად ამისა, მიუხედავად ხელის გადახრის თუ გადაწევის მეთოდისა თუ მცდელობისა, რომელსაც ჩვენ ჩამწუხარდა ჩვენი ოპონენტები იყენებენ, ჩვენ მზად ვართ, კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ყველა თემასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება თანაცხოვრებას თბილისის საკრებულოში, იმისათვის რომ ჩვენ ქალაქში პროცესები არ შეჩერდეს, იმისათვის რომ თბილისი განვითარდეს, კონსულტაციები გავაგზავნოთ მათთან. ძალიან მოკლედ დავამატებ. პირდაპირ ეთერში თქვენ თვალყურს ადევნებდით მამუკა ახლედიანის ვიზიტს, ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას.